წარსული გულაგის შესახებ მოგონებები არასოდეს ყოფილა პოპულარული. ადამიანური ისტორიებით მოყولილი რეპრესიები ცოტათიიცნობდა. ისტორიკოსთა დიდი ნაწილი კი მემუარებს წყაროდ არაღიარებდა. ამ ხრიв სიტუაცია 2000-იანი წლების ბოლოს შეიცვალა, როცა ძირითადად საბჭოთა царსული სკლევის ლაბორატორიამ, ჰაინრიხ ბიოლის ფონდმა და ქალთა მეხსიერების კლევის ცენტრმა ტასომ წითેલીテრორის შესახებ მეხსიერების მოკრება წარმოიწყეს. მეცელად რეპრესირებულების შთამომავლებიცგან, რადგან თავად რეპრესირებულები ამ დროს უკვე ცოცხლები აღარ იყვნენ. ცოცხალი აღარ იყო ლიზიკო კავტარაძეც, ყველაზე გამორჩეული დისიდენტი ქალი საქართველოს ისტორიაში. ის იმ თითებსაც ჩამოსათლო ავტორთაგან ერთ-ერთია, რომლის მემუარები გულაგის შესახებ საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა. კავტარაძის მოგონება წამების გზით 28 წელი გულაგში 2008 წელს გამოიცა. ავტორის გარდაცვალებიდან 30 წლის შემდეგ. მემუარები 1964 წელს სადაწერილი, აქ კარგად დაასახული პოლიტიკური პატემრის, ინტელექტუალისა და ქალის გამოცდილება იძულებით შრომის ბანაკებში. ლიზიკო კავტარაძე 1905 წელს დაიბადა. მისი мама ცნობილი სოციალფედერალისტი, кайხოს რო კავტარაძე იყო. ცნობილი რომ ertხო მეტეხის ციხეში. ლიზიკო იმავე საკანში მოხვდა, სადაც მანამდე მეпис რუსეთის დროს მამამისი იყო დაパティმრებული. მამის იქ ყოფნა მანკედელზე დატოებული წარწერიდან ამოიცნო. ლიზიკო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი იყო, როცა ახალგაზრდა მარქსისტების იადაქვეშა ორგანიზაციაში გაერთიანდა. ის ძალიან გულშემატკივრობდა 1924 წლის აჯანყებას, ავრცელებდა ანტისაბჭოთა პროკლამაციებს. კავთარაძის ახლობლების თქმით, მას თურმე ძალიან უყვარდა ამ ისტორიის მონგონება. ertxo антисоцшта прокламацийებით dáturtuli 19 წლის лизико оперისა და баলেტის თეატრში ამაോട് ძილობდა შეღწევას თეატრში ნიშნ ლოვანი შეხეთრა იყო პარტიული და სამხედროელი და ადგილობრივი ინტელიგენცია შეხვდა და лизикоს მოსაწვევი არ ხონდა უცებ ცნობილი ბოლშევიკი ლიდერი ფილიპე махარაძე გამოჩნდა лизиკო махარაძესთან მიეჭრა და უთხრა რომ ძალიან სურდა პარტიის ლიდერების საკუთარი თვალის ნახვა და ღონისძიებაზე დასწრება махარაძე მოტყუდა მის დახმარებით ლიზიკო თეატრში შევიდა და თავზე მიסיვი საწინააღმდეგო თოეპოット მიმართული პროკლამაციების გადმოაყარა. გავთარაძე ანტისაბჭოთა საქმიანობისთვის 1928 წელს დააპატიმრეს და ტუმსკში გადაასახლეს. 1936 წელს ის გათავისუფლდა, თუმცა მუდმივი დევნისა და მეტალქურეობის ქვეშ ცხოვრობდა. 1940 წელს ისევ დააპატიმრეს. ამჯერად მისი დეპორტაცია ყაზახეთში მოხდა. ტლიენობაში მანგულაგებში სიცოცხლის 28 წელი გაატარა. 1956 წლიდან გათავისუფლებისა და რეაბილიტაციის შემდეგ ეს ერთხანს ეკონომისტად მუშაობდა, წერდა და თარგმნიდა. 80-იან წლებში უკვე ხანში შესულს, ჭირდო ურთიერთობა კონდა ახალ დაღმოცენებული ეროვნული მოძრაობის ახალგაზრდა ლიდერებთან. ქავთარაძე საქართველოს დამოუკიდებლობის დიდი ხომაგი იყო, თუმცა ამ დღეს ვერ მოესწრო. 1988 წელს გარდაიცვალა. ლიზიკო ხავთარაძის მემუარები ისტორიული აღსარებაა გულაგის შესახებ. გადარჩენილთა უმეტესობის მსგავსად, ხავთარაძეც ტრავმირებული ავტორია. ტრავმის თქმის ყოველი ნიშანი შეიძლება ამოვიკითხოთ მის მოგონებებში. ეკნება ეს არათანმიმდევრული ნარატიული სტრუქტურა დუმილისოერთმოვლენაზე თუ ემოციური რეფლექსიის არარსებობა. ლიზიკოს მემუარები ფრაგმენტულია. ეს წვეთ ელატყობა გულაგში თავისი ცხოვრების შესახებ. დაღშირა ჩანერტებისათვის თუ გადახვეების სახით განიხევავს მისთვის ნიშნულოვან პოლიტიკურ თუ ფილოსოფიურ საკითხებს. მაგალითად, მემუარები იწება დეპორტაციის ისტორიით, მაგრამ ის მომულოდნელად გრძელდება რუსეთის სისხლიანი პოლიტიკის ანალიზით. ავტორი თავიდანვე პოზიციონირებს როგორც ანტიბოლშევიკი და ანტიიმპერიალისტი მოაზროვნე. ბევსხო საკითხთან ერთად ის საერთაშორისო პოლიტიკასაც განიხევავს. გავთარძემ კაცრატ აკრიტიკებს როგორც ჰიტლერს, ასევე სტალინს. تام უკანასკნელს პროგრესული დემოკრატიის მოღალატეს უწოდებს თუმცა ტრანვირებული ავტორის არათანმიმდევრულ ნარატივშით შეგვიძლია მოვიკითხოთ ჭკვიანი ხალი არაცოულებრივი ანალიტიკური უნარებითა და პოლიტიკური აზროვნებით ამიტომაც მისი მემუარის განხშვა მხოლოდ ტრანვის გადმოსახედიდან მიზანშეწონილი არაა ყურადღება ასევე უნდა მიექცეს მის ძდელობებს ხალხს შექნას რეკონსტრუქცია და რეაბილიტაცია გაუკეთოს საკუთარ თავს როგორც ინტელექტუალს მის სიმცდლებები უკეთესად გასაგები იქნება თუ მას გულაგის კონტექსტში მოვაქცევთ. ბანაკები მხოლოდ შეულებრივი გამოცდილება იყო ძიმე და ინტენსიური ფიზიკური შრომით, მუდმივი სიმშრლით, ჭუჭითა და შეურაცხყოფით. ემდენად ყოველდღიური ბრძოლა იყო გადარჩენისთვის, რომ ადგილი და საშულე ააღResourceType და სულიერი წიაღსვლებისა თუ ინტელექტუალური რეფლექსიებისთვის, რაც გავთარა ძემ მოგვიანებით. რეაბილიტაციის შემდეგ სწორდა მოგონების წერი საშულებით მოახერხა. ქავთარაძის მიერ საკუთარი თავის ინტელექტუალური რეკონსტრუქცია სხვა საშვალებებითაც ხდება. ის ასევე იწარმოება სხვა პატიმრებთან საზღურების გავლებით, პირველ რიგში ურკებთან და ცოლებთან მიმართებაში. ურკები კრიმინალი პატიმრები იყვნენ, ცოლები კი მეცღლად პარტიული და სამხედრო 엘იტის მეუღლეები, ვინც ამშობოს მოღალატეთა ოჯახის წევრობის ბრალდებით დააპატიმრეს. მათთან მიმართებაში ქავთარაძე პირველ რიგში ხვარსავლებს როგორც პოლიტიკური პატიმარი კოლაგები ციხეების მსგავსად უკიდურესად იერარქიულ სივრცეებს წარმოადგენდა. აქ ძალაუფლებრივი ორცერტობა იგებოდა არამხოლოდ პატმირებსაც და ადმინისტრაციას შორის, არამედ თავად პატმირებშიც. აღსანიშნავია, რომ 30-იან წლებამდე პოლიტიკური პატმირები პირველ ეგრებო მდგომარეობაში იყვნენ, თუმცა შემდგომში სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა. პოლიტპატმირები და სისხლის სამართლის დამნაშავეები გაერთიანეს, რაც როგორც კავტარაძე ამბობს, ბოლშევიზმის barbarosoba იყო. Политпатимрема у пиратесობა დაკარგეს. ახალი იერარქია ლისიკოვის თქმით საკანში ციგრძნობოდა, სადაც ზედანარები ურკებს, კრიმინალებს ეჭirat, ხოლო የታქ ზეთ დაჯაბნი ინტელიგენცია იყო განთავისუფული цხვრის ფარასავით შეკუჩებული. თუმცა, როგორც გამოצდილი პატიმარი, კავტარაძე იולოდ ნავიგირებს გულაგის რთულ იერარქიებში. მაგალითად, როდესაც ის ძინასაპეიმ როციხის ერთ-ერთ საკანში ხვდება, რომელიც თავზე სხვადასხვა ჯურის ადამიანით იჭირ საკუთარ ფუტაზე ჩამოჯდება. მისი სიგარეტი ამოიღებს და გააბოლებს. როცა მთელი საკანის სიგარეტს თხოვს, ლიზიკო ყოველს დასენახად ხოთ ორგერსტა იტაებს და ნაჩასკი საკანში მოისვრის. ყველა შტაბეჭლების ხეშ მოიქცევა მისი თავდაჯერებულობითა და სიმშვიდით. კრიმინალები ხვდებიან, რომ ას ადგილად ვერ დაჭკრავენ. კავტარაძეს არა აქვს ერთნიშნულოვნად პრული დამოკიდებულება ურკებისადმი. საბალოჟამში სასკვის რომათი არსებობას დაქმედას არა ადამიანური ბუნება, არამედ გულაგების ბოროტება, საზოგადოთა totalitarული სისტემა განსესხვროს. ამ ხრივის ძალიან განსხვავდება გულაგის ცნობილი ავტორებისგან, სოლჟენიცინის, გინზბურგისა და შალამოვისგან, ვინც ხوارს კრიმინალებთან ერтноშნულოვნან ზიხს ეაგებს და ძეთ სექსუალობასაც ამატებს. კრიმინალ პატიმრებს homoseksუალობის სტიგმას აკრავს, პირურგში ისევ კლასოპრივი საზღრობის გასამყარებლად. ქავთარაძე გულაგის homoseksუალურ პრაქტიკებს ეძუმს თუმცა მის მოგონებაში კარგად იკითხება რომ ბანაკებში ქალეფშორის მჭიდრო მეგობრული და ემოციური ურთიერთობებვისთვისაც იკმნებოდა სიხrzeები. თუმცა როგორც ჩანს ეს კავშირები ისევ კლასის გასცრიყულიდებოდა. მაგალითად პოლიტპატიმრები ისევ პოლიტპატიმრებთან მეგობრობდნენ. ბანაკში ქავთარაძე პოლონელ პოლიტპატიმრებს დაუმოგობრდა. აღსანიშნავია რომ თავში ის კავშირი ინტენსიური ინტელექტუალური საუბრისა და კამათის შედეგად ჩამოყალიბდა. ქავთარაძე დეტალურად გვაწვდი სამ საუბრის ვერსიას. რომლის რევოლუციას, რეფორმებს, ოლს, კაპიტალიზმს, სოციალიზმსა და ტოტალიტარიზმს, ინდუსტრიალიზაციის პროცდაეკონომიკურ შედეგებს შეეხება. ლიზიკო განსაკუთრებული კეთილგანწყობით გამემურჩევა პოლონელი პოლიტპატემარიქალის, ნიტა კრუკოვსკას მემართ, აღფრთოვანებული მისი ცოდნით და ინტელექტით. აღსანიშნავია რომ კავტარაძეს განსაკუთრებული სიმპათია აქვს უზოგანად პოლონელების მემართ და მათი მისამართით სოლიდარობასაც გამოხატავს, რადგან მიეჩნია რომ პოლონეთის სახელმწიფოს მსკავზე ჯერუსეის ყო შემდგომサブჯეთა იმპერიის მსხვეპლია. კრუკოვსკა და კავტარძე გულაგში დააშურეს ერთმანეთს. პატიმრების ციркуლაცია ბანაკიდან ბანაკში ხშირად ხდებოდა და არამინიცო და ვინსად მოხდებოდა რაბედიელოდა. リジკოს თქმით ეს განშროება მისთვის გულაგის ცხოვრების ყველაზე ძინე მონაკვეთი იყო. კავტარძის პოლონელი მეგობარი აღარა სotis უნახავს. არ შეიძლება რომ პოლიტპატემრები დისტანცირდებოდნენ ცოლებისგანაც, მათ კონფორმიზმებად მიიჩნევდნენ. リზიკოსთვის გამყოფი ხაზი აქვს ინტელექტზე გადის. მათ არაფერი აინტერესებთ ამបოფის ცოლებზე. არც ადამიანი, არც გარეგნობა, რომლისun თვაჭერ ჩვენ არ გამოგვნელებია. არ ვიცირით ავხსნა, obyvateluri indiferentizmia tu moghli li natsvalebi adamianis gulisqreda gamotishva. ჩვენ ხარბად ვისრუტავდით მონაყოს, ნიშნულოვანი იყო ტიტეული წრილმანი. ვეცeptet veçobdet fikrobdet msjelobdet chkhovrebis majis tsemas sheunelabeli mghelvarebit vaquradebdit sabolojamshi liziko kavtaradzis mogoneba ertgori tvita giografia sats avtori pirorikshi sakvtertav sageps rogorts intellektuals es gulagis ierarkiepshis sazghrebis gavlebit khdeba kavtaradzis tvis amogonebas ertgori reabilitatsiis funktsiat <imitation> saxs <imitation> რეპრესიებს გადაერჩენილებს თავისუფლების შემდეგ დიდხანს უხდებოდა ბრzolა ხალხის სტრისტიგმის მოსაშორებლად. ეს მოგონება კი წარმატებულ მცდელობად შეიძლება ჩავთვალოთ ქავთარაძის რეაბილიტაციისა და რეინტეგრაციისთვის ცხოვრების ბოლო წლებში მაინც, როდესაც ახალგაზრდა ეროვნულ უმცრავის კულტიქა.